საქართველოს ფინანსთა სამინისტრო საგამოძიებო სამსახურმა გატარებული ოპერატიულ სამძებრო და საგამოძიებო ღონისძიებების შედეგად განსაკუთრებით დიდი ოდენობით ყალბი ფულის დამზადებისა და გასაღების ფაქტზე თანაშაულებრივი ჯგუფის წევრები დააკავა. გამოძიები დადგინდა, რომ ბრალდებულები სპეციალური ტექნიკური საშუალებით გამოყენებით სისტემატურად ახდენენ ყალბი 20, 50 და 100 ლარიანი კუპიურების დამზადებას და შემდგომ მათ გასაღებას საქართველოს მასშტაბით სხვადასხვა სავაჭრო ობიექტებში. ძება გრძელდება სისხლის სამართლის კოდექსის 212 მუხლის მეორე ნაწილით, რაც სასჯელი სახით ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 7-დან 10 წლამდე ვადით. ინფორმაცია საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახური ავრცელებს.